თქვენ ქონდათ ნოვატო ბრიფინგი და ხედავდით როგორ რეაგირებდა ეს არ არის მართლაც და პოლიტიკური ასე ვთქვათ ქულების დასაწერის საქმე მაგრამ პოლიტიკურ პარტიებს გევალებად გიწევთ ამ პროცესში კომენტარების გაკეთება რასაც აღიქვავს მართველი პარტია ყოველ შემთხვევაში ასე ფუთავს რომ დღეს ეს არის რაღაცა პოლიტიკური დღის წესრიგი და სამარცხვინოა ჟურნალისტებს ასე უბნებენ საერთოდ ამ თემაზე კითხვების დასმა დღეს რომ თუ კი ვინმეს პასუხისმგებლობა ეს გამოიკვეთოს დროულად რა სიტყვით თქვენ ამ პოზიციაზე რაც მე დღეს ვისაუბრე და საუბრობ და ვფიქრობ კიდევაც. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ზოგიერთებმა პასუხისმგებლობა რაც სისხლის სამართალი გამოძიება. აქ არის ზნეობრივი მომენტი. როცა შენი არჩეული გუნდი, როცა შენი გუნდის მიერ ჩატარებული ტენდერი დახურული ტენდერი, სადაური დახურული ტენდერებია, ჩვენ კარგად ვიცით რაც ხდება საკრებულოში და მერიაში. შენი ადამიანები არ მუშაობენ როგორც უნდა იმუშაონ შენ როგორც ხელმძღვანელმა პირველი რაც დების მიერ ჩინოვნიკს მე მაღალ ჩინოსანი არ მეკარო მაღალი თანამდებობის პირს ეკუთვნის ეს არის პასუხისმგებლობა აიღო ქმედებაზე არა მარტო შენ ქმედებაზე არამედ ის ხალხი ვინც დანიშნე ამ თანამდებობაზე ვინც აირჩია ეს კომპანია რომელმაც რეალურად ალბათ არ იცის სამი წელი არემონტე მე რეკონსტრუქციას უკეთებენ ბახს მე ეს შემთხვევაზე მოუყვები აი რა არის რეალური პასუხისმგებლობა ლიტვაში მოხდა ეს როდესაც ერთ-ერთ პატარა ქალაქის ზეიმი იყო და მეხანძრე ფხიზელმა ჩასვა ბავშვები სახანძრო ბანკანის ლულიკას რო ეძახიან და დაკატავებთ. ორი ბავშვი გადმოვარდა, ერთ ბავშვს მოტყდა ხელი, მეორე მიიღო მსუბუქი ტვინის შერყევა. იმავე საღამოს გადადგა შინაგან საქმეთა მინისტრი. იმიტომ რომ ჩემს დაქვემდებარებაში ყოფმა ადამიანმა ბავშვის სიცოცხლე და ბავშვების სიცოცხლე დააყენა რისკის ქვეშ. აი ეს არის დემოკრატია, ეს არის ევროპა. და შენ როდესაც აი არ ვიცი და ვინც გააკეთე, ახლა ბოლო-ბოლო ალბათ გადაწყდება მეისრეს იპოვიან ან ელექტრიკოსზე, ან კიდე მემონტაჟეზე, არა, აქ მორალური თვალსაზრისით, აქ არის შენ პასუხისმგებლობა უნდა აიღო იმაზე, რაც მოხდა შენს ქალაქში. და იმიტომ უნდა გადადგე და არა იმიტომ, რომ რაღაცა სისხლის სამართლის საქმე აღიძრება ვიღაცა. არა, აქ არის ეს სიკვდილი ხო მუდმივად მის და მის ეგრეთ წოდებული ქალაქის მთავრობის ნამუზზე იქნება.